ეს მირვანა. 2 ბედნიერება. 3 იღბალი. 4 შედევრი. 5 წარმატება. 6 ოცნება. 7 ლეგენდა. 8 უსასრულობა. 9 ხასიათი. 10 მიზანი. 11 იმედი. 12 გამართლება. 13 წმენა. 14 აღმოჩენა. 15 გუნდი. 16 სურვილები. 17 ახალი შეხვედრები. 18 უფლება. 19 შთაგონება. 20 ეს თავისუფლება. შენთვის ეს არის უნლიმიტო ზარები ყველა ქსელზე, უნლიმიტო SMS-ები და უნლიმიტო ინტერნეტი. მხოლოდ 20 ლარად. აქტივაციისთვის აგრეთვე ფიფკი 100-ით, ფიფკი 250-ით. ჩვენ ვამარცხებთ ფასებს. Beeline-ი ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასი.